გამარჯობა. იწყება გადაცემა გიორგიი და მე მისი წამყვანი ვარ გიორგი. დღევანდელი ჩვენი სტუმარი გვინდოდა რომ ყოფილიყო შოუმენი, ყველა გადაცემის წამყვანი, ყველასათვის ნაცნობი ადამიანი დუტას ხირტლაზე, მაგრამ გენდერული თანასწორობის გამო ზემოდან ცოტა შენიშვნები მოგცეს და ამიტომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი ხარ შენ. გამარჯობა გიორგი. როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? მეც აი ესე რა. ცოტა ეს არის რა ქვია. ხერხულად ვარ, იმიტომ რომ. რატო? აი მასე პირველად ვარ გოგოსთან ერთად. აი. გინდა დაგეხმარო? არა, იყოს. და რამე უაზრობები თუ გითხარი ხოლმე არ შეიძლება. ნერვიულო? არა. რამდენი წვის ხარ? გეტყვი, ესა. ას რო გაიხსნა რა. არაფერი არ ელაპარაკო, რომ საქმეზე არ მოგვისმინონ. სარი ხო? 60-იანი წლები. მადლობა დიდი. მადლობა. მიდი რა ვთავის. ანუ პირველად ხარ პარეპანზე? ხო და რაღაც ისეთები თუ ისქენი, აი. ძალიან დიდი მადლობა იქ ცოტა და. ხო, მაგრამ პაიმანზე თუ ხარ, ეს არ იცი რას ნიშნავს ეს ვარდი, ეს ფერი, ეს მეგობრობის ფერია თეთრი. აჰა, მადლობა. აი, შენდა. კარგი. არი ნერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება, ხო იცი? აუ, რუსკა, ეს დღევანდელი გადაცემის სცენარის 90% ხუმრობები აშკარად ცხვირზეა აგებული და სცენარისტებმა ვერ გაითვალისწინეს ეს ყველაფერი. ამიტომ მოდი ჩემს კითხვებს დაგისვამ, ხო? და არანაირი პრობლემა არა. ეს გადავშლი. აი, ესე ნერვიულო? არა. რამდენი წლის ხარ? 25. 20 და რამდენის? 35-ის? 25-ის. 25 წლის ხარ და პაიმანზე არ ყოფილ ხარ? არა. აი, ბიჭი ხარ. აх. რაღაცა ის მაქვს, თხოვნა მაქვს თავიდანვე რა. ჰამაკი სტუდიომ გავაკეთეთ ფონდი, რომლითაც გვინდა რომ ადამიანებს დავეხმაროთ. ოღონდ ფულს კი არ ვთხოვთ ვინმეს და რაღაც. აი, გვინდა რომ შენ მოკლედ პირველი იყო ამ ყველაფერში და ხალხს მაგალითი მისცე და мотиваცია ასევე და საკუთარი თმები ჩვენ დაგვითმო, ჩვენ გავყიდით და გაჭირვებულ ადამიანებს დავეხმარებით, რომლებსაც მართლა ძალიან უჭირთ და ვიდეოებსაც გაჩვენებ მერე და აი, ვოვა. ვოვა შენ, ვოვა. ეხლა და აი პირდაპირ ეთერში ქალბატონი რუსკა ეხლა ჩაიდენს საქველმოქმედო საქციელს და დაეხმარება ფონდს. დაეხმარება? არა, ძალიან ცოტა საკმარისი იქნება, რომ ცოტა რამდენი? ბლობა. აი საკმაო. რამდენი საკმაოა? ანუ არ მოკრა. მე მგონი საკმარისია. კარგია. კაი. ეს იქ ჩააგდეს შეწირულის ხუთში. დიდი მადლობა. არ ვსვამ, დალევა მიწა. კი ბატონო, არ არის პრობლემა ესეთი პრეცედენტისთვის. აჰ. ძალიან ვინერიულია ხო. მაგრამ ხო, ნუ რას არ გააკეთებ ქველმოქმედებისთვის. ხო. და ისე ტელევიზორიდან უფრო ლამაზი ჩა ტელევიზორში უფრო ლამაზი ჩანვარ ვიდრე ცხოვრებაში? ჩარ. ისე ვისი ბიჭი ვარ. კარგი. რუსო, ცოტა უხერხული კითხვა მაქვს. ოკეი. მოკლედ
უამრავ ფილმში იღებდი მონაწილეობას, უამრავ სერიალში. ნიჭიერის წამყვანი იყავი ყველა ესა. იქ ხო იდექი ხოლმე თავიდან. ეგ X ფაქტორი. X ფაქტორის წამყვანი იყავი, ძირითადად ყველა მუსიკალური გადაცემის წამყვანი იყავი. მე ნიჭიერის ჟიურიც კი იყავი და ბოლოს ეხლა საკუთარი გადაცემაც კი გაქვს და აი 5 წუთზე მეტი ვერ დახარჯე სახელის მოფიქრებაზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სპონსორია ყვავილების მაღაზია. ვარცვთესავდა ესა მოდის, ვარცვთესავდა ესა მოდის. რუსკა. აი ყოველთვის მშურდა ხოლმე ისეთი ადამიანების, ვისაც ყურნოსაცხვირი ჰქონდათ, მაგრამ აი მე რო დავფიქრდი, მივხვდი რომ თავი ეს კი არა. აი თავია არხი, რომელიც ადრე ის არხი იყო, რომელზეც ახლა შენ გადაცემა მიყავს. ვერ გამიგი მე რაფერი რა მითხარი. ვერც მე. მაგრამ ის 90% რომ ამოიღე, 10% დარჩა და რაღაც დებილობებს მიწერენ ხოლმე და აა შენ არ წერ, შენ თვითონ გითხვე. კარგი. რუსკა ძალიან გავშინაურდი რუსკას რო გეძახი ხო არ წყენს. არა, არა. რუსუდანს გეძახდი აქამდე სულ. რა გინდა ის დამიწაცე? კარგი. მოკლედ ერთი სერიოზული კითხვა მაქვს და ალბათ მაყურებელსაც აინტერესებს და მოკლედ შენი განვლილი გზის შესახებ რომ მოგვიყვე, მოკლედ აი საიდან დაიწყე და სადამდე მოხვედი, რომ აი ჩვენს მაყურებელს მოუყვე გადაცემაში ექსკლუზიურად ეხლა რა. საიდან დაიწყე რა? საიდან დაიწყე მოღვაწეობა და სადამდე მოხვედი, რომ აი ეს მოუყვე ჩვენს მაყურებელს? დაიწყე მოღვაწეობა რამდენი წელს ვიყავი? პატარა ვიყავი, რომ დაიწყე. გამოვშთი რეკლამაში ერთ-ერთი ბანკის და მერე გამოვშთი ერთ სერიალში, მერე მაიმუნოფერო. მერე მიყვა და მიყვა და მიყვა რა. წრეში წევიდა. წამე ხანუ მაიმუნო. ანუ მარტო შეროჭა მე არმშია. ვერ მოასწარე სახლში. საუზმობა და ეს საუზმე იყო? ხო, აპატიერა. აх, ერთი წუთი. შეგიძლია რომ 10 წამის განმავლობაში სადღაც აი კამერას რო გაეპრანჭო და რაღაც არაორდინალური რაღაცები რო გააკეთო, აი აქეთ იღებს კამერა და გამოგვადგება 1 2 3. აი ო ჰა ო ეს კადრი ჩამიგდა მე. მადლობა. ამცხა ძალიან. ო, ვა, ოდიში. აა, რუსკა. მსახიობი ხარ და არ შემიძლია რომ თეატრს არ შევეხო. დიდი მადლობა. რუსკა. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ კაცთ მოძულე გადაცემა გვაქვს და ქალებიც დიდად არ გვეხატება გულზე. რატო? ეგრე გადავწყვიტეთ. ეგეთი ცხოვრების სტილი გვაქვს არჩეული. არც ერთ სტუმარს არ უშვებთ ხოლმე უსაჩუქროდ სახლში. თან ვიცით რომ ერთ-ერთ პროექტში სადაც ტინგიც ესა ცეკავდი გამოიმარჯვე და მოიგე გასარემონტებელი ბინა. კი. ამიტომ რა თქმა უნდა მომემზადე. თელი გიორგიის სახელით. ხო. გვინდა გადმოგცეთ პრარაბი თავის მუში. რომელსაც შენ გემოზე გამოიყენებ. გამარჯობა.
ესე იგი, ივანეს ბუხარი გაზომე? არა, არა, ესა ბუხარი არა, ბათუმში აქვს სახლი და ერთი. ბათუმში არა, რამდენი კვადრატია? ბათუმში ჩვენ ივანეს ხო გვაქვს ბათუმში ბინები? გოჩას დაურეკავე, ხა ბათუმში ჩავა. ოღონდ ისა. რა? ცო ჩუმოთს რო ეს? ხო, გოჩას დაურეკავე. არა, არა, ესა რამდენი კვადრატია? 50. 50. ხო, ის პრობლემაა, შენ ხაცი ჩემს გან გოგის. ხო, მირზა, ისა, მირზა, ხო, ნომერს ჩაგიგდებ და მე ისქენი. ეხლა მიდი მიხედე საქმე. ამათ იქ დავდებ კარებთან და მე წაიღე შენ დორამენ რა. ოკეი, წავიღე. კი ბატონო. დიახ. თქვენ ბარათით იყვით თუ ქეშით? ბარათით თუ ქეშით? ესო საბერფარეშოში გავალ და მომალე ხლავ. პარატ. გიორგის ერთი ორდინალურია, რომ გადაცემას იწყებს YouTube-ზე, რომ გადაცემას იწყებს YouTube-ზე, რომ გადაცემას